ნატურალური, ჯანსაღი, გემრიელი და ხარისხიანი რძის პროდუქტები მეგლესგან. გასინჯეთ. რუბრიკის სპონსორია რძის პროდუქტების კომპანია მეგლე. დილამშვიდობის მიესალმებით მაგვიზერას მაყურებელს. მე ვიმყოფები რესტორან მატრიოშკაში, ჩემს გვერდით კი ალბათ იცანით უსაყვარლესი შებზარეული ქალბატონი ლია. ლია დავითაია, GMC ჯგუფის წარმოების ხელმძღვანელი, გამოცდილება 18 წელი. საყვარელი კერძი ინდაურის საცივი და ღომი. Rubrikis sponsoria Evropashi ert-ertii popularuli rdzis produktebis kompania Megle is daarsda 100 tslis ukan Germaniashi da saukunis gamolobashi mozinave pozitsieebs ikaveps Evropis bazarze. Amiton autselebat miirtvit Megles produktsia. Khes ugemrielesi tsunianis retsepts gvasstavlis kalbatoni Lia da me pikrop ro mains upro gansakutrebit mamakatseps moetsoneba es tsuniani. Upro eseti mamakatsom tsunianiia, kho? ჩალენკის ნაკრებში ძახია. შებოლილი ხორცეულის წვნიანი, შებოლილი სოსისი 100 გრამი, შებოლილი ძახვი 100 გრამი, შებოლილი ნეკნები 200 გრამი, შებოლილი ჩალაღაჯი 100 გრამი, ხახვი 100 გრამი, წითელი ბულგარული 60 გრამი, პომიდორი 200 გრამი, ტომატ პასტა 30 გრამი, პიკული 100 გრამი, ნიორი 5 გრამი, ზეითუნის ზეთი 40 მილიგრამი, წყალი 1 ლიტრი. ამის რეცეპტურა არსებობს ძალიან ძალიან ბევრი. დიახ. მაგრამ დღეს მე გასწავლე თქვენ უმარტივეს. რომელიც აი უცხო დრო გაკეთდეს, ხო? უცხო დრო კეთდება ისიც. ბევრი დრო არ დაჭირდება. მამაკაცები მოამზადებენ ალბათ, ქალები ამაზე თავს არ შეიწუხნენ. მოკლედ აქ არის სოსისის სახეობა. ყველაფერი შებულილია. მოკლედ ვიცით როგორ. უჭრით ხახვს, ბულგარულ წიწაკას და შუშავთ. და ეს არის ალბათ ზეითუნის ზეთი, ხო? ზეითუნის ზეთი ცოტა უნდა რომ მოიშუშოს. მაშასე დავიწყოთ. დავიწყოთ. აი ამას ცოტა ძვალია გავაცილოთ. ეს იმიტომ ავიღე ესეთი რომ ძვალზე ხორცი საერთოდ ძალიან გემრიელი. ეს უფრო რუსულია. ჩვენ უფრო ხაში გვყავს. აი ესე პატარება დავჭრი ამას. აი შებოლილი ძეხვი. სოსისი, აი ეგ ახლა გვაქვს ხუთნაირი. ეს კიდევ ცალკე უნდა მოვშუშოთ ცოტა. მე ყველაფერი ერთმანეთში გადაურიოთ, ქვაბში ჩავყაროთ, ადუღებული წყალი დავასხედ, ავადუღოთ. შებოლილი სოსისი, ნეკნები, შებოლილი ჩალაღაჯი. ჩალაღაჯი, აი ესე წვნილი ნაჭრება დაჭრა. მართლა მამაკაცური წვნიანი გამოდის და ზოგადად მამაკაცებს ალბათ კარგი იქნება თუ ესეთ წვნიანს ასე ვთქვათ ისწავლით, გეცოდინებათ და მოამზადებ და თქვენ მეუღლესაც ასე ვთქვათ გაუმასპინძლდები და დაახვედრებთ სახლში ესეთ მამაკაცურ გემრიელ წვნიანს. ეხლა ჩვენ პირველ რიგში რა უნდა გავაკეთოთ? ეხლა ეს გავამზადე, ჩვენ დაჭრილი გვაქვს, ხო? ეხლა ჩვენ დავჭრათ ხახვი. მოდით სახეთზე დავჭრით. ეხლა ბულგარული წიწაკა დავჭრათ. ხალბატონია, მე მაინტერესებს რატო არის ასე ვთქვათ ქერქი, რატო მოაცარეთ პომიდორს? Ну, არ არის სასურველი და ჯერთი ულამაზოც არის და ორგანიზმისთვისაც არ არის სასარგებლო დიდად. ზოგადად პომიდორი, რა თქმა უნდა, ძალიან გემრიელია, ძალიან გვიყვარს ჩვენ ქართველებს განსაკუთრებით. პომიდორი C ვიტამინსაც შეიცავს, ასევე შეიცავს ბედნიერების, ასე ვთქვათ, ვიტამინს, როგორიც არის ბეტა კაროტინი, რომელიც ამაღლებს ჩვენ გუნება განწყობას. ჩვენი ქართული რატომა ძალიან გემრიელია. კი, ძალიან არომატულია. კი. შეგიძლიათ ასე გახეხოთ, შეგიძლიათ დაჭრათ. აი ამას მე გავწურავ, აი ეს თავისებურ სიმჟავეს და პიკანტურობას აძლევს. და დავამატოთ ახლა ამას ცოტა ტომატი. მაშასე ამ ეტაპზე ქალბატონია მოდი ეთერი დაუთო წამყვანებს. აბსოლუტურად ყველაფერი გაამზადა ქალბატონმა ლიამ, რომ ეს ყველაფერი მოხდეს ცეცხლზე. მოკლედ მეორე ნაწილში თქვენ ახავთ თქვენ ზაკერს. ნატურალური, ჯანსაღი, გემრიელი და ხარისხიანი რძის პროდუქტები მეგლესგან. გასინჯეთ. რუბრიკის სპონსორია რძის პროდუქტების კომპანია მეგლე.